საქართველოს ხელისუფლებას რა სჭირს ამ ასობაში, მეთქი ესე ვიკითხავ. Ну თუ ის ვერ ხდება, თუ არ გავყვებით იმ თეორიას, რომ ის მსხვილი ჯაჭვებით არის მიმული რუსეთზე, ერთ ზდავალებოთ ხა ამას თავი. Ну თუ ის ვერ ხდება, საერთაშორისო ის არანაირად არ არის მიმული რუსეთზე, ჩემი ხედვით, ჯერ საქართველოს ხელისუფლება დამოუკიდებელი მოთამაშე სუბიექტი არ არის. საქართველოს ხელისუფლება ნათლად გამოჩნდა ყოველ შემთხვევაში ფიგურების ჩანაცვლების ლოგიკით, როგორც მოხდა, საქართველოს ხელისუფლება მიმული არის არა რუსეთზე, არა ვიეტნამზე, არა კამბოჯაზე, არამედ ივანიშვილზე. ხო, კეთილი. საქართველოს ხელისუფლებას რუსეთიდან ნამდვილად არავინ არ ამგონი რომ დაელაპარაკოს. მაშინ ივანიშვილზე კითხავთ, ოღონდ მოგვიანებით, ან საქართველოს ხელისუფლებაზე და იმავდროულად ივანიშვილზე. საქართველოს ხელისუფლება ფორმალური ვერ ხვდება, რომ ეხლა მან რიტორიკა, ტაქტიკა, სტრატეგია, მოქმედება უნდა შეცვალოს სწორედ იმიტომ. ეხლა არ მიტყვის ეს ბანალურ სიტყვებს, რომ ისტორიის ბნელი მხარე, ისეთ ისტორიის ნათქ, ეს გავიგეთ. იმიტომ რომ რეალურად ხვალზე გმაზე 23-24-ში უკრაინა გამოიმარჯვებს საკუთრივის ტერიტორიაზე და დასავლეთი უკრაინიდან მაინც განდევნის რუსეთს. და ჩვენც უნდა მოუყვეთ აი ამ ჩიტში უნდა ვიყოთ წესით. Ну, ჩვენ თვისობრივად სხვადასხვანაირად უყურებთ მე და თქვენ საქართველოს ხელისუფლებას. მე საქართველოს ხელისუფლებას არ განვიხილავ დამოუკიდებელ სუბიექტ. ივანიშვილი. და თუ აი ამას თუ ამაში მომყვებით, მოყვებით. ჩავანაცვლებთ ივანიშვილს საქართველოს ხელისუფლებით. მაშინ ამ კითხვას, რომ სად უნდა ვიყოთ ამ მრავლობით, ამ თქვენ მიერ დასმული კითხვის, ხოლობიჩი გადავიტანთ. კი ბატონო. და მაშინ თუ ხოლობიჩი დავცი მე კითხვა. ხოლობიჩი, აი სად უნდა ვიყო? დე ფაქტო ხელისუფალი, დიახ, სად უნდა ვიყო? სად უნდა ვიყო მე? სად უნდა იყოს ქვეყანა კი არა, სად უნდა ვიყო მე? თუ ვარ ბიძინა ივანიში. და აი როგორც კი ამას ჩავადაცვლებთ, რომ აქ ფიქრი ქვეყანაზე კი არ არის, არამედ ჩემ პერსონაზე არის. მაშინ რა პასუხი იმ ლოგიკიდან არ გამომდინარეობს, რა არის გეოპოლიტიკა? აბა რა ლოგიკიდან გამომდინარეობს ბატონო? თვითგადარჩენის ლოგიკიდან. თვითგადარჩენა ხომ? თუ მასზე დააწესებენ, მას დააკისრებენ სანქციებს, მას ექნება გადაადგილების ან ფინანსების რაღაც შეუზღუდავენ. ხო, ის ვერც გადარჩება აი ამ პროგრამაში. ბატონო, ვერ გადარჩება. აი ერთ მხარეს აიღეთ კადიროვი და პრიგოჟინი და მეორე მხარეს აიღეთ ეს კაცი რაღაც იმასა ქვია ჟან მიშელი. რომლის უფრო შეგეშინდება ადამიანს იდეაში? ჟან მიშელის სანქციის თუ პრიგოჟინის კუვალდის, რომელიც ტელევიზორში ხალხს კლავს კუვალდით. კუვალდით. ოჰო, და მაშინ რა პასუხიც ნათელია? პირველ რიგში უნდა გადავიტანოთ ეს შეკითხვა მრავლობითიდან, საქართველოს სად უნდა იყოს, ჩვენ ქართველები სად უნდა ვიყოთ კი არა? სად უნდა ვიყო, როგორ უნდა სად უნდა ვიყო მე ბიძინა ივანიშვილი? როგორც კი გადავიტანოთ ამას ამ რეჟიმში და აქეთ დავინახავთ რომ პრიგოჟინია და იქეთ არის ჟან მიშელი თუ შარლ მიშელი? შარლ მიშელი. შარლ მიშელი იყოს. კი ბატონო. ნამდვილად არჩევანი არის რომ შარლ ვიღაცა. შარლ მიშელიც ვიღაცა, ჟან მარეც ვიღაცა არის, მაგრამ აი ნამდვილად დავინახავთ რომ ჟან მარე და შარლ მიშელი ბევრად ნაკლებად საშია თავის სანქციებით, ვიზების გაუქმებით და ასე შემდეგ, ვიდრე პრიგოჟინი თავისუფლად ვერ ხვდება რომ თავისუფლების მოყარე ქართულ საზოგადოებაში ეს ყველაფერი არ გაუვა. აი გაუვიდა უკვე. უკვე და ძახილის ნიშანი დასვით ამ წინანდების ბოლოს. თუ ჩვენ მრავალი წერტილი დასვით. არა, თუ ჩვენ დღეს ვერ ხვდებით, რომ ქვეყანა შეცვალა თავის განვითარების კურსს, თუ ჩვენ ვერ ხვდებით იმას, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, სტრატეგიული პარტნიორი მე ხა ამ შემთხვევაში ვიტორი იმით კი არ ვარ ამაღლებული ლოგიკით, იმ საგარეო პოლიტიკური კურსით, რომელიც აღებული აქვს ქვეყანას უკვე წლებია. ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი მუდმივი კრიტიკა, მუდმივი თავდასხმა, მუდმივი ასე ვთქვათ, კრიტიკა ჩვენი დასავლელი პარტნიორების, თუნდაც ელჩების. თუ ჩვენ ამას ვერ ვაჯამებთ, თუ ჩვენ ვერ ხედავთ რომ თავარი თავდასხმის ობიექტი ეხლა პირდაპირ ქართული ოცნების თუ მისი სატელიტი პარტიების არის დასავლეთი, არის უკრაინა, ანუ ყველა ვინც რუსეთის მტერია არიან ქართველები, რომლებიც საქართველოს პატრიოტულ მიზნებს იცავენ, თუ ამას ვერ ვაჯამებთ, ვაჯამებთ. თუ ამას ვერ ვაჯამებთ, ან მე არ მჯერა რომ ქართულ საზოგადოებას ამის შეჯამების ინტელექტი არ გააჩნია. ხო? და თუ ამას ვერ ვაჯამებთ იმაში, რომ ჩვენ ზურგი შევაქციეთ 30 წლიან კი არა. საუკუნოვან კი? 30 საუკუნოვან, ნუ ცე რო პერიფერ, მაგრამ ნუ თქვათ 10 საუკუნოვან. ან რაც ქრისტიანობა მივიღეთ, იმ ორიენტაციას
მე არ მგონია რომ ეს ინტელექტის პრობლემა იყოს. მე მარტივად ხედავ იმას, რომ აი პროპაგანდისტულმა მანქანამ, რომლის მიზანიც იყო ქართული პატრიოტული სულის გატეხვა, თავის წარმატებას მიაღწია. და მე დღეს როცა მელაპარაკებიან იმის თაობაზე, რომ საქართველოს მთავრობა ესე იწებენ ხო მივდივართ დასავლეთისკენ, საით მიდიხართ? ეს მეუბნები ხო მივდივართ დასავლეთისკენ, აბა ეს რატო? აი საით მივდივართ? თუ არ არის ძალიან ნათელი რომ ჩვენმა ხელისუფლებამ, რომელმაც მიიტაცა ხელისუფლება, გადაუხვია ყველა იმ გაზის და იმის დაპირებას კი არა, იაფი ფულის და პირველი წელი კარგი იქნება, ისტორიულ დაპირებას დასავლეთზე წასვლის, და კიდე გვინდა რაღაცა დისკუსია. მაგრამ რატო გეუბნებიან ის ბატონო გიორგი ამას? იმიტომ რომ ფორმალისტურად, ფორმალურად საქართველოს ხელისუფლებას ჯერაც არ უთქვამს მის ოფიციალურ პირებს, არ უთქვამთ უარი ნაკ ასე მაგალითად ევროკავშირზე და ასე შემდეგ. რატო უნდა თქვა? მინისტრი დაარჩია, შვილი მონაწილეობს 4 ხირხის წინ რაღაც ნატოს მინისტერიალზე და ასე შემდეგ. ერთადერთი გამართლება ამ შემთხვევაში იმ საზოგადოების, რომელიც ჯერ კიდე არ სვავს ესე კითხვას, რომ ჩვენ საბჭოთა საქართველოში ვცხოვრობთ და ეხლა რა ვქნათ? მე ამ კითხვის გარდა სხვა ყველა კითხვა არაადეკვატური მგონია. სხვა ყველა პოლიტიკური გააზრება არაადეკვატური მგონია. ჩვენ საბჭოთა საქართველოში ვცხოვრობთ ან ტიფლისის და ქუთაისის გუბერნიებში გეოპოლიტიკურად. ერთადერთი გამართლება არის ის ძალიან უპასუხისგებლო პოლიტიკა, რასაც ახორციელებდა დიდი ხნის განმავლობაში ჩვენი დასავლელი პარტნიორები, როდესაც ასე ვთქვათ, ძალიან ესე ლაითად ხდებოდა, ну თუნდაც აი პარლამენტში შეყვანა ამ ჩვენი ოპოზიციის და ხელის გადაგრეხვა. აი ერთადერთი გამართლება მან დარი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ უყურებ ამა თუ იმ დასავლური ქვეყნის ელჩს, რომელიც ამბობს, რომ იცით აქ უნდა იყოს სიმშვიდე ან სიწყნარე ან შედით პარლამენტში ან თან ამშრომლებთ ან რაღაცა კიდე ეგეთ არარეალურ რაღაცებს. პრინციპში არასწორეთ, მაგრამ ფიქრობ რომ ამ ადამიანმა ხო იცის. აი ერთადერთი გამართლება მაგაში, მაგრამ რეალურად აი ამის გარდა ძალიან ნათელია რომ ჩვენ ვართ, თუმცა რუსეთის სატელიტი მესმის აბსოლუტურად და მეგეთახმები.